მოემზადე მომავლისთვის. მოემზადე დასაქმებისთვის. რეზიუმეს მომზადება. სასურველ პოზიციაზე მუშაობის დაწყება არც იმდენად რთული პროცესია, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. ამისთვის სულ რამდენიმე ნაბიჯის სწორი მიმართულებით გადადგმა დაგჭირდებათ. ამ გზაზე პირველი ნაბიჯი კარგი რეზიუმეს შექმნაა, ვინაიდან პოტენციურ დამსაქმებელზე პირველ შთაბეჭდილებას სწორედ რეზიუმეს საშუალებით ვახდებთ. და მაინც, რა არის რეზიუმე? რეზიუმე, იგივე CV, თქვენი ბიოგრაფიაა. ოღონდ ეს ბიოგრაფია მოკლე, ლაკონური და მარტივად აღსაქმელი უნდა იყოს. თუ როგორ უნდა მოახერხოთ ეს, ზუსტად ამისთვის არის ეს ვიდეო. თქვენს დამსაქმებელს აინტერესებს, რამდენად შეესამება მის მოთხოვნებს თქვენი განათლება, გამოცდილება, პროფესიული უნარჩვევები და ცოდნა. როგორც წესი, მათ ძალიან ბევრი კანდიდატის განხილვა უწევთ, შესაბამისად ისინი სულ რამდენიმე წუთს უთმობენ რეზიუმეს გადახედვას. ამიტომ ჩვენი ამოცანაა რეზიუმე ისე დავწეროთ, რომ ერთი თვალის გადავლება საკმარისი იყოს ჩვენით დაინტერესებისთვის. ბევრი ხერხი არსებობს, როგორ უნდა დავწეროთ რეზიუმე ისე, რომ დამსაქმებელზე კარგი შთაბეჭდილება დატოვოს. თუმცა ამ უამრავ ხერხს, სტილს და ფორმატს საერთო პრინციპები აერთიანებს. მთავარია სანამ წერას დაიწყებთ, კარგად გაეცნოთ ვაკანსიის შინაარს. გაიგოთ, როგორ ადამიანს ეძებენ, რა ცოდნას და კვალიფიკაციას ითხოვენ, რა საქმეა შესასრულებელი და ასე შემდეგ. ასევე მნიშვნელოვანია დამატებით მოიძიოთ ინფორმაცია დამსაქმებლის შესახებ. გაიგოთ, რა საქმიანობენ, რა მოლოდინი აქვთ პოტენციური თანამშრომლებისაგან და ზოგადად, როგორი ღირებულებები აქვთ. ამისთვის ყველაზე მარტივი გზაა კომპანიის ვებ და სოციალურ მედიის გვერდებს ეწვიოთ. ამ ინფორმაციის გაცნობის შემდეგ სასურველია დაფიქრდეთ თქვენს გამოცდილებასა და უნარებს. და მხოლოდ ის ინფორმაცია ასახოთ რეზიუმეში, რომელიც ყველაზე მეტად შეესაბამება კონკრეტული დამსაქმებლის მოთხოვნებს. როგორ მოვამზადოთ რეზიუმე? კანდიდატის სახელი და საკონტაქტო ინფორმაცია. პირველ რიგში რეზიუმეში უნდა დავწეროთ ჩვენი სრული სახელი, დაბადების თარიღი და საკონტაქტო ინფორმაცია, რომელიც მოიცავს საცხოვრებელ მისამართს, ტელეფონის ნომერს, ელ-ფოსტის მისამართს და სხვა საკომუნიკაციო საშუალებებს, მაგალითად Skype-ის ID-ს ან პირადი LinkedIn-ის გვერდის მისამართს. კანდიდატის ფოტო. აუცილებელი არ არის, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში შესაძლებელია რეზიუმეში ფოტოც ჩავსვათ, რაც განსაკუთრებულ შთაბეჭდილებას ახდენს დამსაქმებელზე. ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ ფოტოში გამოვიყურებოდეთ სასიამოვნოდ, მაგალითად ვიდგეთ თეთრ ფონზე და გვეცვას პროფესიონალურად. ინფორმაცია კანდიდატის გამოცდილების შესახებ. ეს რეზიუმეს მთავარი ნაწილია. აქ დეტალურად უნდა გავწეროთ ჩვენი სამუშაო გამოცდილება. ოღონდ ეს ინფორმაცია ქრონოლოგიურად, უახლესიდან ძველის მიმართულებით უნდა დავალაგოთ. ანუ თუ დასაქმებული ხართ, ჯერ მიუთითეთ ინფორმაცია თქვენი ამჟამინდელი საქმიანობის შესახებ და ამის შემდეგ გადადით წარსულ გამოცდილებებზე. აღწერისას მიუთითეთ სამუშაო ადგილი, რამდენი ხნის განმავლობაში და რა პოზიციაზე მუშაობდით. ამის შემდეგ აღწერეთ თქვენი სამსახურეობრივი მოვალეობები. გაითვალისწინეთ, რამდენად შეესამებება ეს ინფორმაცია პოტენციური დამსაქმებლის მოთხოვნებს და ამის მიხედვით პრიორიტეტულად დაალაგეთ პასუხისმგებლობები. თუ რაიმე განსაკუთრებული მიღწევა გქონდათ ამა თუ იმ სამსახურში, მაგალითად გახდით თვის თანამშრომელი ან საუკეთესო დამხმარე, ეს ინფორმაციაც შეიტანეთ რეზიუმეში. ამ ნაწილშივე შეგიძლიათ ასახოთ ინფორმაცია პროფესიული სტაჟირების შესახებ. თუ ეს თქვენი პირველი სამსახურია, მაშინ მიუთითეთ თქვენი გამოცდილება და მონაწილეობა სხვადასხვა პროექტში. მაგალითად, შეგიძლიათ დაწეროთ, რომ მონაწილეობა მიგიღიათ მშვიდობის კორპუსის ბანაკებში, ან რომელიმე სატრენინგო პროგრამაში თუ სასკოლო პროექტში. ან სულაც იქნებ მოხალისეობრივი სამუშაო შეგისრულებიათ. გაითვალისწინეთ, რომ სამუშაო გამოცდილების აღწერისას მნიშვნელოვანია მხოლოდ ის გამოცდილებები ასახოთ, რომლებიც შეესაბამება დამსაქმებლის მიერ ვაკანტური პოზიციისთვის გამოცხადებულ მოთხოვნებს. ინფორმაცია კანდიდატის განათლების შესახებ. გამოცდილებების შემდეგ რეზიუმეში უნდა განათავსოთ ინფორმაცია თქვენი განათლების შესახებ. ინფორმაცია ისევ ქრონოლოგიურად უნდა დავალაგოთ, უახლესიდან ძველის მიმართულებით. მაგალითად, უნივერსიტეტი და მხოლოდ ამის შემდეგ სკოლა. თუ ამჟამად უნივერსიტეტში ან კოლეჯში სწავლობთ, მიუთითეთ სასწავლო დაწესებულების დასახელება და ფაკულტეტი. ასევე შეგიძლიათ რეზიუმეში ჩაწეროთ მნიშვნელოვანი საგნები, რომლებიც სასწავლო პროცესში დაფარეთ და საერთო ქულა. ინფორმაცია კანდიდატის უნარებისა და მიღწევების შესახებ. ამ ნაწილში უნდა შეავსოთ ინფორმაცია თქვენი უნარებისა და კვალიფიკაციის შესახებ. ჩამოწერეთ ის უნარები, რომლებსაც კარგად ფლობთ. მაგალითად, აღნიშნეთ რომელ კომპიუტერულ პროგრამებს და უცხო ენას ფლობთ და რა დონეზე. აქვე შეგიძლიათ მიუთითოთ განსაკუთრებული მიღწევები. მაგალითად, დაწერეთ თუ გაქვთ პროექტის მართვის ან რაიმე სხვა სერტიფიკატი. მნიშვნელოვანია, რომ კიდევ ერთხელ გადახედოთ ვაკანსიის მოთხოვნებს და ამ შემთხვევაშიც გაითვალისწინოთ ისინი. ინფორმაცია კანდიდატის ინტერესების შესახებ. აქ შეგიძლიათ ჩაწეროთ ინფორმაცია თქვენი ინტერესების შესახებ, რომლებიც შესაძლოა შეესაბამებოდეს დამსაქმებლის მოთხოვნებს.
მაგალითად, თუ თქვენ გიყვართ წერა და გაქვთ პერსონალური ბლოგი, სასურველია ეს ინფორმაცია მიუთითოთ იმ შემთხვევაში, თუ გსურთ მუშაობის დაწყება ინტერნეტ ჟურნალში. ასევე, თუ გიყვართ მოგზაურობა ისტორიულ ადგილებში და რეზიუმეს ამზადებთ ტურისტული გიდის ვაკანსიისთვის, უმჯობესი იქნება ამ შემთხვევაში მიუთითოთ ეს ინფორმაცია. სანამ რეზიუმეს დამსაქმებელთან გააგზავნით, დარწმუნდით, რომ დოკუმენტი პროფესიონალურად გამოიყურება. ყურადღება მიაქციეთ, რომ სექციები ერთმანეთისგან გამოყოფილი იყოს, ხოლო ჩამონათვალს ჰქონდეს სტრუქტურა და ფორმატი. მუქი ფერით გამოყავით ის ნაწილები, რომლებიც უფრო მნიშვნელოვანია, მაგალითად პოზიციის და კომპანიის დასახელება. ინფორმაცია უნდა იკითხებოდეს მარტივად და დარწმუნდით, რომ რეზიუმეში არ გვხვდება გრამატიკული ან ორთოგრაფიული შეცდომები. გაგზავნოთ თქვენ მეგობარს, ოჯახის წევრს, მასწავლებელს ან მენტორს, გადახედოს რეზიუმეს. ეს დაგეხმარებათ მის გაუმჯობესებაში.